ახალი მედიის ტრენინგისა და კონსულტაციების შესახებ პრეზენტაცია საერთაშორისო კვლევის და გაცვლების საბჭომ აირეგ ჯიმედია გამართა ღონისძიების ფარგლებში 14 მედია ორგანიზაცია არის ჩართული. შეხვედრის მიზანი ინტერნეტ მედიის გავრცელება და განვითარება იყო სხვადასხვა რეგიონებში. აირექს მედია ახალი მედიის პროგრამა მოიცავს ოთხკომპონენტიან ინტენსიურ ინდივიდუალურ სწავლებას სპეციალურად შერჩეული 14 მედია ორგანიზაციისთვის. ისინი მთელი წლის განმავლობაში გაივლიან ეტაპობრივ ტრენინგებს კვალიფიციურ ტრენერებთან. ახალი მედია ინიციატივა იქნება კონკრეტულად ინტერნეტ მედია საშუალებებისთვის დახმარება. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს ტრენინგების, ტექნიკური კონსულტაციების, სწავლებების გზით, რომ რეგიონებშიც და თბილისშიც პრინციპში ახალი მედია, ანუ ინტერნეტ მედია საშუალებები გახდეს მხოლოდ უფრო განვითარებული და გაყვეს ინტერნეტის განვითარების ზოგად ტემპს. This particular initiative is bringing ამ პროექტზე 14 ორგანიზაცია მუშაობს. პროექტი განსაკუთრებული იყო არჩევნების პერიოდშიც და მომავალშიც დიდი მნიშვნელობა ექნება. აქცენტს ვაკეთებთ რეგიონებზე და ამ რეგიონებში ტრენინგების ჩატარებაზე.